დღის მთავარი გამოშვება რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. რასიახლებით არმართება ყურძნის ჩაბარების პროცესი წელს საქართველოში რთველი 2013 აგვისტოს ბოლოს დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტიდან დაიწყება. რთველი 2013 სამზადისი და სიახლეები, რომელიც სოფლის მეურნეობის სამინისტრომ შეიმუშავა. ყურძნის გასაღების ახალი სქემის შესახებ მაესტროს ახალი ამბების შეკითხვებს ღვინის სააგენტოს ხელმძღვანელი ბატონი ლევან დავითაშვილი უპასუხებს. ის დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია. მოგესალმებით ბატონო ლევან, მადლობთ რომ იღებთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. მოდით ვისაუბროთ რთველზე. არის სიახლეები, რომლებიც ამ წელს დაინერგება ყურძნის ჩაბარების პროცესში. თქვენ დღეს მინისტრთან ერთად პრესკონფერენციაც გამართეთ. მოდით დაასახელეთ მთავარი, რაც წელს ყურძნის ჩაბარების პროცესში შეიძლება რომ უფრო გასაგები იყოს გლეხებისთვის. დიახ, რამდენიმე მნიშვნელოვანი გაუმჯობესება გვაქვს წელს 2013 წლის რთველთან დაკავშირებით. წესით მთავარი აქ არის რამდენიმე ფაქტორი. 2013 წლის რთველი ნამდვილად უნდა იყოს 2012 და წინა წლების რთველზე უკეთესად ჩატარებული და უნდა იყოს სამართლიანი თამაშის წესები. უნდა დაბალანსდეს ინტერესები როგორც მევენახეების, ისე მეღვინეების, ანუ ღვინის წარმოებელი კომპანიების. ანუ ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ფაქტიურად კერძო სექტორი მაქსიმალურად სასარგებლო თამაშის წესებს იღებდეს, არავინ არ დაზარდდეს და სახელმწიფო მეცადოს ინტერესთა დაბალანსება. ჩვენ რა შემოთავაზებები გვაქვს, რა სიახლეები გვაქვს. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენ გვექნება შენარჩუნებული სუბსიდირება, მაგრამ სუბსიდირება არ იქნება ვაუჩერიზაციის გზით და შესაბამისად გლეხებს არ მოუწევთ რიგებში დგომა ბანკებში, ვაუჩერის განაღდებაზე პრობლემები და ასე შემდეგ. ამავე დროს ჩვენ მაქსიმალურად ორგანიზებული გვექნება ჩაბარების პროცესი, კერძოდ ხარისხის კონტროლი იმდენად მაღალ დონეზე გვაქვს აყვანილი და იმდენად დიდი პრიორიტეტია, რომ ჩვენ გვექნება კოორდინაცია გეოგრაფიის მიხედვით, რომ ფიზიოლოგიურ სიმწიფემდე არ დაიწყოს რთველი. მოგეხსენებათ, წინა წლებში ეს პრაქტიკაც იყო, დაუმწიფებელი ყურძნით იწყებდნენ დაკრეფას, შესაბამისად სახელმწიფო ქარხნები უხეშად ერეოდნენ ამ პროცესში, კერძო მეწარმეებს უწევდათ ჩარევა ყურძნის ყიდვა, რომელიც არ იყო კონდიციური, შესაბამისად ეს ღვინის ხარისხს რა თქმა უნდა არ რგებს. მე არ ვამბობ, რომ ღვინის ხარისხი წინა წლებში ქართული ღვინის ხარისხი არ იყო კარგი, მაგრამ შეიძლება მივიღოთ უკეთესი და ნამდვილად მივიღებთ უკეთეს, თუ დაველოდებით ფიზიოლოგიურ სიმწიფეს, გვექნება კოორდინაცია ადგილობრივ ხელისუფლებთან და კოორდინირებულად მოვახდენთ ჩაბარების პროცესი. ესეც ერთ-ერთი სიახლეა. ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია თვითონ ადმინისტრირების ნაწილი. ჩვენ გვექნება ყველა საწარმოში მონიტორინგი ყურძნის ჩაბარებაზე. ჩვენ ფაქტიურად ელექტრონული პროგრამით გვექნება აღრიცხული ყველა კილოგრამი ყურძენი და მოვახდენთ მონაცემთა ბანკის ფორმირებას. როგორც თველის მიმდინარეობისას ჩვენ ზუსტად გვეცოდინება გადამუშავებული ყურძნის რაოდენობა და გეოგრაფია, ასევე ეს მომავალში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ კომპანიები რა ბაზას ფლობენ, რომ ხარისხის კონტროლი ადეკვატურად განახორციელოს ღვინის ეროვნულმა სააგენტომ. ამასთან სტატისტიკა გვიჩნდება 2014 წლის რთველის კიდევ უფრო უკეთესად დასაკეკმად. ანუ ფაქტობრივად ეს არის ძირეული ცვლილებები, რომელსაც 2013 წლის განმავლობაში 2013 წლის რთველისას ვაპირებთ, რომ განახორციელოს. ბატონო ლევან, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია გასაღების ფაქტორი, როგორც ჩემთვის ცნობილია ყურძნის შარშანდელისაგან განსხვავებით, სახელმწიფო აღარ ჩაიბარებს და გლეხებისაგან მას ღვინის კომპანიები შეიძენენ. რა გარანტია არსებობს იმისა, რომ ქარხნები მთლიანად აითვისებენ ყურძენს, ანუ მოთხოვნა იქნება? პრინციპული განსხვავება ის არის წინა წლების თვალთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფო არ მოევლინება ღვინის მწარმოებელ კომპანიებს კონკურენტად, იმიტომ რომ ჩვენ არ ვერეოდეთ უხეშად ბაზარში და არ ვქმნიდეთ ხელოვნურ დეფიციტს ან ხელოვნურად პრობლემებს არ უნდა ვქმნიდეთ კერძო სექტორს. ანუ სახელმწიფო ქარხნები ჩვენ გვაქვს, სახელმწიფო ქარხნები ტექნიკურად სულ მზადყოფნაში იქნებიან, მაგრამ მათი ფუნქცია იქნება მხოლოდ სარეზერვო. ისინი არ შექმნიან დეფიციტს გარკვეული მიკროზონების მიხედვით, ისინი ჩაიბარებენ იმ შემთხვევაში ყურძენს, თუ იქნება ჭარბი წარმოება და კერძო სექტორი ამას ვერ გადაამუშავებს. ანუ ფაქტიურად ჩვენ ვიქნებით მზად, რომ არ მოხდეს არანაირი პრობლემა ყურძნის ჩაბარებასთან დაკავშირებით, მაგრამ ამავე დროს კერძო მეწარმეებს არ შეუქმნათ კონკურენცია. თუმცა ჩვენი შეფასებებით საკმაოდ გაზრდილია კერძო სექტორიდან მოთხოვნა ყურძნის ჩაბარებაზე და ჩვენი ინტერესია, რომ მაქსიმალურად კერძო სექტორმა ჩაიბაროს და სახელმწიფოს როლი იყოს მინიმალური და მომავალ წლებში საერთოდ აღარ იყოს საჭირო სახელმწიფოს ჩარევა ამ კუთხით. იცით, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ზრდა ექსპორტზე, 23% გვაქვს
ექსპორტის ზრდა, ღვინის ექსპორტის ზრდა წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით ეს გვაიმედებს, რომ და შესაბამისად კომპანიებს მეტი ნედლეული ჭირდებათ იმისთვის, რომ ეს ზრდა კიდევ უზრუნველყო მომავალში. ამ თემაზე მინდა გკითხოთ ბატონ ლევან, თუ შეუწყობს რუსეთის ღვინისათვის გახსნილი ბაზარი, სწორედ ამ მოთხოვნის ზრდას ყურძენზე და დაეხმარება. ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი მომენტია, რომელიც ამ პოზიტიურ ფონს ქმნის რთველისას და კერძო სექტორის აქტივობა იქნება განსაკუთრებით დიდი. თუმცა ჩვენ საყურადღებო აღვნიშნოთ ის, რომ არა მხოლოდ რუსეთის ბაზარია ის, რომელიც ამ ზრდას უზრუნველყოფს, ჩვენ 53% ვახსენეთ, აქედან 20% არის სხვა ყველა ქვეყანაში ზრდა და ძირითადად ყველა მიმართულების მიხედვით პოლონეთი, ბალტიისპირეთი, ჩინეთი თუ ასე შემდეგ ჩვენ გვაქვს შენარჩუნებული არათუ ის პოზიციები, არამედ გვაქვს ზრდა ეს 20% როგორც გითხარით, ამას ემატება 23% რუსეთის ბაზარზე ბაზრის წილი, შესაბამისად ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია, რა თქმა უნდა, რუსეთი ეს თან მოკლე პერიოდში ვაჩვენებთ რუსეთის ამ შედეგებს, საერთო წლის განმავლობაში ჩვენ რუსეთის მიმართულებით კიდევ უფრო მეტ გადატვირთვას ველოდებით. ამავე დროს გეგმები, კომპანიებს აქვს დიდი გეგმები, არა მხოლოდ სხვა ბაზრების მიმართულებით, რუსეთის გათვალისწინებითაც, ანუ სწორედ ამიტომ მათ დიდი ანადგლეულობა გაზეჭირდება და კერძო სექტორი უფრო და უფრო აქტიური იქნება. ერთი საყურადღებო ფაქტორიც მინდა აღვნიშნო, ჩვენ იცით, რომ მაქსიმალურად ხელი რომ შევუწყო კერძო სექტორს, შემოვიღეთ მთავრობამ შემოიღო აგროიაფი და შეღავათიანი აგროკრედიტი, სწორედ რთველის მიზნობრიობით, ანუ რთველის მისაღებად კომპანიებს შეუძლიათ აიღონ იაფის ესხი, რომელიც მაქსიმუმ 6% იქნება და კარგ შემთხვევაში ის სავარაუდოდ იქნება 3%, 15-თვიანი კრედიტია, რაც ძალიან დიდ სტიმულს აძლევს კერძო სექტორს, რომ პრაქტიკულად მოიზიდოს საბანკო რესურსი და მეტი ყურძენი გადაამუშავოს. იცით, რომ წელს ხარისხიან მოსავალს ველოდებით, ამიტომ ეს დამატებით კიდე ერთი ფაქტორია, რის გამოც მოტივაცია ექნათ კომპანიებს, რომ მეტი ყურძენი ჩაიბარა. სახელმწიფო დაახლოებით 9%-ით ასუბსიდირებს საბანკო განაკვეთს, საპროცენტო განაკვეთს. ანუ აი ეს პაკეტი მთლიანად ორგანიზებული რთველი, უფრო ახლებური მიდგომა, ადმინისტრირების გაუმჯობესება, შეღავათიანი აგროკრედიტები ჩვენ გვაძლევს იმის იმედს, რომ გასაგებია, ბატონ ლევან, ჩვენ ცოტა დრო გვაქვს და ასევე მინდა ვისაუბროთ მნიშვნელოვან საკითხზე, ფასზე, თუ შეთანხმდა ფასი, ანუ სახელმწიფო არეგულირებს ამ საკითხს კომპანიების კონსულტაციების შედეგად თუ თავად ქარხნები განსაზღვრავენ. ძალიან კარგი კითხვაა, ფასი საერთოდ არ უნდა მოხდეს ფასის ხელოვნურად დაფიქსირება და არ უნდა მოხდეს ფასის ძალდატანებით დაფიქსირება. ჩვენ გაზრდილი მოთხოვნის პირობებში ველოდებით გაზრდილ ფასაც. ჩვენ ვიცით, რომ ფასი დაახლოებით ლარი მაინც იქნება, ეს ნიშნავს, რომ ალბათ სავარაუდოდ ძირითად ჯიშებზე ფასი ეს არის ქაწითელი, მწვანე, კახური და საფერავი, ძირითად ინდუსტრიული ჯიშებზე ჩვენი მოლოდინია, რომ ფასი მინიმუმ ლარი იქნება. ამ შემთხვევაში ვიცით, რომ სუბსიდირების განსხვავებული მექანიზმი გვაქვს, ჩვენ კომპანიებს ვაძლევთ სუბსიდიის თანხას, შესაბამისად კომპენსირდება ეს გაზრდილი ფასი, გარკვეულად კომპანიებისთვისაც ფაქტიურად ეს არის დახმარება გლეხისთვის, მაგრამ ამავე დროს დახმარებას იღებს კერძო მეწარმეც, რომ გაზრდილი ფასის პირობებში ისე ნაკლებად დაზარალდეს. ერთი მხრივ ჩვენ გვაქვს მაღალი ფასი და მევენახის ინტერესი დაცულია, საინტერესოა მათთვის, ამავე დროს ჩვენ ვაბალანსებთ ამას ჩვენი სუბსიდირების ახალი მექანიზმით და მეწარმის ინტერესიც გათვალისწინებულია. გასაგებია, დიდი მადლობა მომწვევ პასუხებისათვის, ახალი ამბების შეკითხვებს ღვინის